დღეს მიხელ სააკაშვილი პროკურატურაში პირველ საათზე უნდა გამოცხადდეს საპარლამენტო უმცირესობა ყოფილი პრეზიდენტის პროკურატურაში დაკითხვას პოლიტიკურად მოტივირებულ ნაბიჯად მიიჩნევს. გიორგი კანდილაკი ამბობს, რომ ამ ნაბიჯით საერთაშორისო ასპარეზზე ქვეყნის იმიჯი დაზარალდება. უმრავლესობაში კი აცხადებენ, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია და თუ ყოფილი პრეზიდენტის მიმართ სამართალ დამცავებს შეკითხვები აქვთ, მან კითხვებს პასუხი უნდა გასცეს. იმას რომ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ დევნის დაწყება ხელს აძლევს და ახეირებს მხოლოდ ერთ მხარეს, აგრესორ სახელმწიფოს, რუსეთის ფედერაციას, ნათელი არის არამარტო ჩვენთვის, არამედ მთელი ცივილიზებული სამყაროსთვის. არაერთი განცხადება გაკეთდა შეერთებულ შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის, მათ შორის საკითხავი აქ ის არის, რატომ სურს ასე დაჟინებით საქართველოს დღევანდელ მთავრობას, პასუხისმგებლობას გაქცეულ ოლიგარქს, რომ დაეხმაროს ვლადიმერ პუტინს იმისათვის, რომ შეფერხდეს საქართველოს ევროპული ინტეგრაცია. თავი არის, რომ კანონი კანონობდეს, არ უნდა ქონდეს არავის კანონზე მაღლადგომის საშუალება. ეს იქნება ყოფილი ხელისუფალი, ეს იქნება ამჟამინდელი თუ მომავალი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მე იმედი მაქვს, კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ პროკურატურა მოახერხებს მაღალკვალიფიციურ დონეზე, ტრანსპარენტულ და ღია დონეზე ისე გამოიძიოს ყველა საქმე, რომ არ გაჩნდეს ზედმეტი კითხვები. ეს რა თქმა უნდა ხელისუფლების აზროვნებაა პირველ რიგში. და სწორედ ამას ამბობს საერთაშორისო თანამეგობრობის წევრები, ეს ხდება ჯეიმს აპატურა, ეს სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება იქნება, თუ ნებისმიერ ჩვენი მეგობრები, რაც ადეკვატურად არის მეწყვეტ აღქმული ჩვენს მიერ.